განგე ნომერი რომ უსრო ჩამოყალიბა 105-ის დეპარტამენტ. ეხლა გიხსნით მოკლედ ზუსტად მიეწოდოთ ინფორმაცია ოპერატორს რომ ბავშვებმა მიიღეს ინფორმაცია გადაუდებელი დახმარების ნომრის ფუნქციონირების შესახებ, დაათვალიერეს კოლ-ცენტრი და ადგილზე გაეცნენ 112-ის მუშაობის სპეციფიკას, განსაკუთრებით კი ყურადღება გამახვილდა თუ რა ზიანი მოაქვს 112-ზე ცრუზარის განხორციელებას და რა სანქციებია გათვალისწინებული აღნიშნული ნომრის არამიზნობრივად გამოყენების შემთხვევაში. მოვისმინეთ პრეზენტაცია, რომელიც ძალიან საინტერესო იყო. დაათვალიერეთ დარბაზი და ასევე ნახეთ თუ როგორ მუშაობენ ოპერატორები, რა ძალიან შთამბეჭდავი იყო ჩვენთვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, მეტად მნიშვნელოვანია მოსწავლეების თვითშეგნებისათვის, მათ მოქალაქეობრივ, ასე ვთქვათ, კულტურას ამაღლებს, მათ აქვთ ურთიერთობა კონკრეტულად აი ამ თანამშრომლებთან, რომლებიც მუშაობენ ასეთ დაწესებულებებში, ხვდებიან თუ რა საქმიანობას ეწევიან ისინი, რამდენად რთულია მათი სამუშაო.